საორგანიზაციო თანხა, ხოლო 5 მილიონზეო პროექტის ღირებულების თანხა. მათგანი სახელმწიფო სარდაფში ნიდერლანდი აშენებული 21 ობიექტიდან. შეკრულებაში ცვლილება შევიდა სამჯერ. ესქმიესა და ეკონომიკის ამოცნობას, რომ დოკუმენტების ანალიზმა გვიჩვენა, რომ ამ 21 ობიექტიდან 9 წლის შემდგომ მხოლოდ ერთადერთი ობიექტი არის აშენებული სასტუმრო მედია საფუძო ნაცვლად, ეს არის სასტუმრო რედისონი. დანარჩენი სასტუმრო მეცხეთი და კიდევ 19 ობიექტის მშენებლობა დაწყებული არის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ორგანიზაციისთვის ინვესტიციების მოზიდვა, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ინვესტიციების მონიტორინგი, შესრულებული ვალდებულებების მონიტორინგი. ამ ჯგუფის, ესე ვთქვათ, საქმიანობა ბათუმის სკოლას კარგად გვახსოვს, რომ დაიწყო იმით, რომ ისინი აპირებდნენ მესხეთისა და მედიას დემონტაჟს და მათ ადგილას ესე ვთქვათ, თანამედროვე ტიპის სასტუმროების შენებლობასაც განხორციელდა კიდეც და დღეს ბათუმში ჰილტონის გვაქვს და რედისონის, ასევე ამ ჯგუფის მიერ იყო ინიცირებული ბათუმში ტრამპ ტაუერის შენებლობა. სამწუხაროდ ხელისუფლების სრულების შემდეგ ეგ პროექტი აღარ გაგრძელდა. რაც შეეხება ზოგადად 2006 წელს გაფორმებულ ხელშეკრულებას და იმას, რომ ყველაფერი, რა თქმა უნდა, ხელშეკრულებიდან არ შესულდა, ალბათ ამას თავისი ობიექტური მიზეზებიც აქვს. სუბიექტური მიზეზებთან ერთად, ყველას კარგად გვახსოვს ალბათ, რომ ახლა მას შემდეგ ჩვენმა ქვეყანამ გადაიტანა ომი რუსეთთან.